ვიწყებ. ხუთ ჯერ ექვსი. ეს ქნება 20. შვიდ ჯერ 8. შვიდ ჯერ 8 იქნება 56. თუ დახმამაღლა. 9 ჯერ 9. 81. 6 ჯერ 7. 6 ჯერ 7. 42. შვიდ ჯერ 9. შვიდ ჯერ 9. ის არ 63. 8 ჯერ 8. 8 ჯერ 8. 64. 5 ჯერ 7. მიყვარხარ. 5 ჯერ 7 რამდენია? მიყვარხარ. მეც მიყვარხარ და რამდენია 5 ჯერ 7? 35.